ეგრული ენა ჩვენ წელთაღრიცხვამდე პირველ 1000 წლეულში გამოეყო ენის იმ ჯგუფს, რომელიც შემდგომში თანამედროვე ქართულ ენად ჩამოყალიბდა. ხალალად გეტყვით, ხშირად მინანია, ხშირად ხმამაღალი ნათქვამია. ერთხელ იძულებითი მოგზაურობის დროს ნამდვილად ვინანე რომ არ ფლობ ამ ენას. და კიდევ ერთი თვისება, რაც მეგრელებს გამოარჩევს საქართველოს სხვა კუთხეებისგან არის, რა უწოდო, არ ვიცი, ალბათ სოლიდარობა თუ ერთმანეთის გატანის უნარი, რაც დანარჩენ საქართველოს ძალიან აკლია. ქალაქი ზუგდიდი, სამეგრელოს დედაქალაქი. ბოლო აღწერით 69000 ადამიანი ცხოვრობს, გაშენებულია კოლხეთის დაბლობზე, 110 მეტრზეა ზღვის დონიდან. კარგიც ბევრი ახსოვს ამ ქალაქს და ცუდიც. მახსენდება გაზეთ „ივერიის“ ჩანაწერი, ზუსტ პერიფრას ვერ გავაკეთებ, მაგრამ საუბარია სწორედ ამ მთავარ ხეივანზე და ჩივიან ადგილობრივები, რომ ისეთი სუფთა ქალაქი აღარ არის, როგორიც თავის დროზე იყო. თუმცა თბილისთან შედარებით მაინც საკმაოდ სუფთად გამოიყურება დღესაც კი. ზუგდიდი ისტორიულ წყაროებში დაახლოებით მე-12 საუკუნიდან ჩნდება. რაც შეეხება ეტიმოლოგიას ქალაქის სახელწოდებით, ზუგდიდი არსებობს ორი ვერსია. ერთი ვერსიის მიხედვით ზუგი, სუკი კოლხურად ძველ ადმეგრულად ნიშნავს მთას. მეორე ვერსიის მიხედვით ეს არის გეოგრაფიული დასახელებაც იყო ასეთი ზუბი და შეიძლება რომ გაშენა დიდი ზუბი, ზუგდიდი. ანუ არსებობს ორი ასეთი ვერსია. არ შეიძლება ამ ბულვარზე გავლისას არ გავიხსენოთ რაფიელ ერისთავი. ძეგლს ხედავთ. 1857 წლებში ის იყო მაზრის უფროსი. სწორედ მას უკავშირდება დაგეგმარება ამ ბულვარის, რომელიც უნდა ითქვას, რომ მიდიოდა დადიანების სასახლემდე. აი ახლა ამის ქვეშ გაედინება არხი. მერე მოგვიანებით სამწუხაროდ სტადიონმა გაწყვიტა და ეს უწყვეტი ხაზით აღარ მინდის დღესდღეობით ეს ბულვარი. ზუგდიდის შალვა დადიანის სახელობის დრამატული თეატრი. სწორედ დადიანების გვარს უკავშირდება ამ სფეროს საერთოდ ჩამოყალიბება და შემდგომში აყვავებაც. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან უკვე აიდგა ფეხი ამ რეგიონში თეატრალურმა ცხოვრებამ. ჩამოყალიბებული იყო სცენის მოყვარულთა საზოგადოება, რომლებიც გავდნენ სპექტაკლებს, ხოლო უშუალოდ ამ შენობას რაც შეეხება, ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. 1930 წელს კომუნისტებმა დაიწყეს სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსის მშენებლობა. და მასალა ამ შენობის ასაშენებლად მოქონდათ ძველი სასაფლაო იყო, სადაც დღეს პირველი საშუალო სკოლა და იქ იდგა აგურის ეკლესია. სწორედ იმ ნანგრევი, იმ ეკლესიის დანგრეული აგურებით დაიწყეს მათ ამის შენება და შემდგომში უკვე 32 წელს თეატრად ჩამოყალიბდა და გაიხსნა. მრავალი საინტერესო მსახიობით რეჟისორს უმოღვაწეა ამ თეატრში. გამოვყოფდი თემურ ჩხეიძეს, დღევანდელ დღეს ამ თეატრის დირექტორია ქალბატონი მაია კალანდია. გირირე აბრაგალა გუმაშინენ კინიხონი მუსხი მაფუ კუბეც ნარჩვი დუქანი დო დიარონი. დიარონი მეგრული სიტყვაა და საქეიფო სალხინო ადგილს ნიშნავს. ეს არის რესტორანი ზუგდიდში, სადაც ყველაზე კარგი პური იჭმევა მთელ საქართველოში. მე მეტყვით მეგრელი ხარო და მაგიტო ლაპარაკობო. სამჩქუაშვილიც რო ვიყო მაგას ვიტყვი. ყველაზე გემრიელი სამზარეულო არის მეგრული.
მეგრელები დაკვირვებული ხალხი ვართ და იმ თავიდან შევამჩნიეთ, რომ სუბტროპიკული ნოტიო ჰავის დროს მალარია იცით, რომ ცუდი დაავადებაა ძალიან და მალარიის განვითარებას ხელს უშლის მწარე. ამიტომ არის, რომ დომინირებს მეგრულ საჭმელებში ცხარე სანელებლები. ეხლა გაიშლება სუფრა და გიორგი ლიფონავას ნერწყვები მოედინება ამ კადრების დანახვისას ზუსტად ვიცი. გებჟალია სულგუნი მეფე ყველის. არ ვიცი რამდენად ესთეტიურად ჩანს კადრში, როცა ნერწყვები მომდის, მაგრამ ფაქტი ესეა. მეგრული ხაჭაპური შემოგვესწრო და ოპერატივად თქვენის ნებართვით ხევსურულს მაპატიებენ მეგრელები, იმედი მაქვს. ბოდიშს მოგიხდით, გახსოვდეთ რესტორანი დიარონი ზუგდიდში და ამას ნამდვილად არ გაყურებინებ ჩვენს. მეთორმეტე საუკუნის მეორე ნახევრიდან მეცხრამეტე საუკუნემდე ოდიშს, მაშინ ასე ეწოდებოდა სამეგრელოს, დადიანები მართავდნენ. მკვლევართა აზრით დადიანი იყო ტიტული თავიდან, მერე უკვე ტრანსფორმირდა გვარად. გამოსაყოფია ლევან მეორის მმართველობის პერიოდი 1611-1647 წელი. პირობითად შეიძლება რენესანსის ხანა უწოდოთ დადიანების მმართველობაში ამ პერიოდს. დადიანმა ლევან მეორემ წარმატებით დაიპყრო გურია, იმერეთი კი სულ ბეწვზე გადაურჩა რამდენჯერმე დაპყრობას. დადიანების დინასტიის და ოდიშის როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს დასასრულის დასაწყისად შეიძლება მივიჩნიოთ 1790 წელი. როდესაც დასავლეთ საქართველოს სახელმწიფოებმა, კერძოდ ოდიშმა, იმერეთმა და გურიამ გააფორმეს ხელშეკრულება აღმოსავლეთ საქართველოსთან, კერძოდ ერეკლე მეორესთან, რაც ითვალისწინებდა იმას, რომ ისინი ვალდებულნი იყვნენ აღმოეჩინათ ერთმანეთისთვის დახმარება. მაგრამ თანდათანობით აღმოსავლეთ საქართველო უკვე ბოლომდე მოექცა რუსეთის გავლენის ქვეშ. ეს მოხდა 1801 წელს, როდესაც განხორციელდა სრული ანექსია. მაინც 13 წელი იყო გასული გეორგიევსკის ტრაქტატიდან. ჯვარედინის სასახლის ნანგრევები და ბოტანიკური ბაღი, რომელსაც დადიანები უნდა უმადლოდნენ ჯოვანი და გაეტანო ზამბერლეტებს, იტალიელ ლანდშაფტ დიზაინერებს, მაშინ ალბათ ამ პროფესიას უბრალოდ მებაღეს უწოდებდნენ, რომლებმაც გააშენეს ეს უნიკალური ბაღი და ამ ბაღის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ ისეა მცენარეები შერჩეული, რომ წელიწადის 4-ვე დროს აქ რაღაცა ყვავის. ათას 918 წელს, როდესაც საქართველო მოიპოვა დამოუკიდებლობა, იყო ეგეთი პიროვნება აკაკი ჭანტურია, რომელსაც ლონდონში ჰქონდა მიღებული განათლება. სწორედ ის ჩაუდგა სათავეში და გააკეთა მუზეუმი. მოიძია ექსპონატები, რომლებიც იყო გაფანტული სხვადასხვა სასახლეებში. გორდი, ხოსტი, სალხინო, მური, ჩკადუაში. მან მოაგროვა ეს ექსპონატები, თავი მოუყარა და დღესდღეობით მუზეუმი 54,000 ექსპონატს ითვლის. რუხის ციხე სიმაგრე, ხედავთ ალბათ სურო შემოხვეულ კედლებს, სიმშვიდე სიწყნარეს უფევს. ეს არის 1647 წელს აშენებული ციხე სიმაგრე. ლევან მეორე დადიანის მიერ ჩაეყარა საფუძველი ამ ციხის მშენებლობას. თითოეულ სოფელს დაევალა, დაეწერა, თუ როგორც შეიძლება ითქვას, შეგროვება ფულის მასალის და ასე მოხდა ამ ციხის აშენება.
ვისი სისხლი არ დაღურილა აქ ოსმალოთა, რუსთა, თურქთა და სხვა მრავალთა. და ცოტა უცნაური ის არის, რომ საკმაოდ ბევრია გერმანელთა სისხლის დაღურილი. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ აქტუალური გახდა მდინარე ენგურზე ხიდის მშენებლობა. ამ ხიდის მშენებლობა დაიწყეს, მოგეხსენებათ, რომ სტალინი მშვენივრად იყენებდა პატიმართა შრომას, ყველაფერი მათი აშენებულია თითქმის და არც აქ დარღვეულა ჟანრი. პატიმრებმა დაიწყეს მშენებლობა ხიდის და შემდეგ უკვე შეეშველნენ გერმანელი ტყვეები. სწორედ ამ ციხეში გააკეთეს მათ საკონცენტრაციო ბანაკი. როგორც გვიყვებიან, ბარაკები იდგა აი ამ მოსწორებულზე და მეორე აქ, ხოლო პერიმეტრს იცავდა დაცვა. ეს ინფორმაცია ჩვენ მოგვაწოდა საზოგადოება ზუგდიდელის ერთ-ერთმა წევრმა თემურ კემულარიამ. არსებობს ჩანაწერები, დაკითხვა კი არა, უბრალოდ გასაუბრება იმ ხალხთან, ვისაც უშუალოდ ჰქონდათ შეხება ამ ტყვეებთან. იხსენებენ ძალიან საინტერესო ამბავს. მთელ ზუგდიდს ესმოდა თურმე, როდესაც ესენი გამოდიოდნენ სამუშაოდ, რამე თუ ტყვეებს ფეხზე ეცვათ, ხის ფეხსაცმელი, უბრალოდ ხის ნაჭერი ჰქონდათ მიკრული საბურავის რეზინით დამაგრებული. მეგრელები ამას ეძახდნენ მაგუიას და პაკაპუკი ისმოდა, როდესაც ტყვეები გაყავდათ სამუშაოდ. ისტორიულად რუხის ციხეს აქედან გამოსასვლელი და შესასვლელი არასდროს ჰქონია. ეს გაჭრეს მერე უკვე, როდესაც რესტავრაცია გადაწყდა ამ ციხეს. და საინტერესოა ის ფაქტი, ადგილობრივები ყვებიან, რომ ამ ციხესიმაგრის ქვეშ არის კასტრული ტბა, რომელსაც ოძილეს ეძახიან. მეგრულად ნიშნავს საძილეს. ანუ არის ვერსია, რომ თევზები, თევზთა ის ჯიშები, რომლებსაც ზამთარში ძინავს, სწორედ ამ ტბაში შედიან გამოსაზამთრებლად. ალბათ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ არც ერთი გაქცევის შემთხვევა არ ყოფილა საკონცენტრაციო ბანაკის ჟამს. ვინმე როგორ არ იქნებოდა ინჟინერი გვირაბმშენი, მაგრამ აზრი არ ჰქონდა გვირაბის გათხრას. აქ ოდესღაც გერმანელ ტყვეთა სასაფლაო ყოფილა. თვითონ გერმანელი ტყვეები უვლიდნენ და მას შემდეგ, რაც ეს საკონცენტრაციო ბანაკი დაიშალა და წავიდნენ უკან ტყვეები, მიგდებული იყო ეს სასაფლაო და 50-იან წლებში ვინმე ბულდოზერის ძღოლმა გადაუარა და მიწასთან მოასწორა ეს ყველაფერი იმ საბაბით, რომ მამა მოუკლეს მათ გერმანელებმა, ვერც ვერაფერს ეტყოდნენ პრინციპში და მხოლოდ 90-იან წლებში, უფრო სწორედ 94 წელს დაიწყო ამობელისკის აღდგენა და 99 წელს დასრულდა ასოციაცია მაფალოს მიერ და მთავარი მიზანი მათი იყო ის, რომ აფხაზეთისთვის ეჩვენებინათ, რომ ქართველებს პატიობა იოლად შეუძლიათ. ჩვენ ვიმყოფებით აფხაზეთის საზღვარზე. აქედან 200 მეტრში არის აფხაზეთი, ჩვენი ძირძველი მიწა. და აქ არიან ჭიათურელი მოსწავლეები, რომლებიც ღონისძიებას ატარებენ. უნდა მოვიდნენ ახლა ბატალიონის წევრები და სანთლები აუნთონ ომში დაღუპულ გმირებს. მეც შეუერთდები მათ, იმედია არ იქნებიან წინააღმდეგები. ნამდვილად არ ვიფიქრებდი თუ ასეთ სასიამოვნო სცენას ვნახავდი აფხაზეთის საზღვარზე.
სამშობლო იძირებს ჩემი გული კი კლავაც იპედგებს ქისტებს ვოიდა იპედგებს ქისტებს ვოიდა მოს ჩილის რიკუინ გური პასტროინ დაროჟნიმი ჩისწამი ვოისკ მვდ ssr 1948 წელი ქართული ანდაზა მახსენდება ვინ მოკლა ფურირები და ვინ არაკრაკებს კულასაო სუ მვდ-ს ჯარებმა აშენეს ხო გითხარი თავიდან სტალინის პატიმრები აშენებდნენ და მეორე უკვე გერმანელი ტყვეებს აფხაზეთი ულამაზესი მხარე სამწუხარო ჩემზე პატარა თაობა მხოლოდ გადმოცემით იცის მე კი ბევრჯერ გადამივლია ეს ხიდი სოხუმისკენ მიმავალს მიმდევრობაც მახსოვს გალი ოჩამჭირე სოხუმი ბიჭვინთა გაგრა განთიადი მთელი ჩემი ბავშვობა აქ გავატარე და გული მტკივა უბრალოდ რომ არ შეგვიძლია იქ გადავიდე და გავილაღო და მე კი რა შემიძლია უთხრა აბა არ გვინდა ომი ძმებო გულით ვამბობ მართლა ამას გავიდა დრო და დავივიწყოთ ეს ამბები და შევრიგო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი მუსიკოსი მსახიობი დავით გაგუნია. გამარჯობა. დიდი მადლობა მომზადებისთვის გადაცემაში და მოდით ჩვენს მშობლიურ მხარეზე ვისაუბროთ. ვისაუბროთ. დავიწყოთ ზუგდიდით. ზუგდიდი. ზუგდიდი ბავშვობაში მახსოვს ბავშვობიდან როცა დედამ და მამამ სამიყვანეს ეგ ცნობილ დადიანების სასახლეში. და ესეთი შტაბეჭდილების ქვეშ ვიყავი რა. ანუ ალბათ ერთადერთი სასახლეა, ხო? თუ ერთ-ერთი, თუ ერთადერთი არა, შემორჩენილია იქ დიდგვაროვანი სასახლეებიდან რაც გვაქვს და ესეთი შტაბეჭდავი იცოდნენ დროს დარება მაშინ. კი, კი. მაგ დასკვნამდე მიხვედი. მეგრელმა დიდგვაროვნებმა. კიდე რა გახსენდება ბავშვობის სამეგრელოდან? ბავშვობის სამეგრელოდან მახსენდება მოქალაქეები. ბაბუა ჩემი იყო ისტორიკოსი, დავით გაბუნია, ის სახელიც ჰქვია. და ეს ბავშვობაში ბევრ ისტორიებს მიყვებოდა ხოლმე. მოქალაქეებთან დაკავშირებით და ნუ რა შემორჩა შენ მეხსიერებას? შემეხსიერება შემორჩა ის, რომ აი მოქალაქეების დათვალიერების დროს იყვებოდნენ ხოლმე, რომ აქ კამდეო ზვამოდიოდაო რა. და ყოველთვის ბავშვობიდან წარმოსადგენი იყო წარმოდგენილი მქონოდა, როგორ აქ კამდე ზვა როგორ მოდიოდა და კიდე აი მოქალაქეებთან ასოცირდება ტეხურა ჩამოდის დინარე. და ესეთი ძალიან კარგი ბავშვობის მოგონებები მაქვს მაგდინასთან დაკავშირებით. მე იქვე ხიდი იყო, საიდან ხტებოდით ხოლმე. ანუ ბავშვობის გარკვეული კარგი წლები მაქვს გატარებული სამეგრელოში. მე უკვე მოზრდილობაში სამწუხაროდ ბევრჯერ ვეღარ სტუმრობდი სამეგრელოს. მაგრამ ნუ ფოთთან და მიმდებარე ტერიტორიებთან ესეთი კარგი მოგონებები მაგავშირებს. სამზარეულო. სამზარეულო, არსებობს არქიბლავ ეს. კი. სხვადასხვა ერთი უცნაური უცნაურობა ჭირდა, ანუ მეგრელი გენეტიკურად კი ვარ, მაგრამ ღომი არ მეყარდა ბავშვობაში. და ეგეთი სასაცილო ისტორია გადაგხვდა მე და ჩემ დას. ბებია ჩემი ყავდა ესეთი კაცრი, რომ არ გვაყენებდა ხოლმე სუფრიდან, სანამ არ ღომს არ შევჩამდით მომდე თუ რაღაც ეგეთი. და მე მოვიფიქრე, რომ რახან ვერ ჭამდი, ძაღლს უგდებდით ხოლმე ამ ღომს თავის ხველიანად იმაში, სახლში, ძაღლის სახლში. და მე ერთ დღესაც ბებია ჩემი მორმის კივილიც. მიხვდით, რომ რაღაცაში იყო საქმე. აღმოჩნდა, რომ ის ძაღლი მარტო ყველს ჩამდა და გამოტევილი იყო ღომით. ნარა რომ გავიზარდე, მერე ღომი ხარჩო ერთ-ერთი კარი. მიხვდი და დააფასე ასაკთან ერთად. კი ბატონო. ხო, ანუ ესე იგი მეგრული სამზარეულო, როგორც ვიცით, ეს გამოირჩევა თავისი სიმწარით რა. და აღმოჩნდა, რომ ეს პირდაპირ დაკავშირებულია მალარიასთან. ანუ მალარიის
სამკურნალოდ იღენებდნენ ძალე ძალე აი ესეთი დაკვირვებული ხალხი ვარ მეგრელები ეხ ჩვენი ბოლო მოგზაურობის დროს ანაკლიაც გავიარეთ და მე სამწუხაროდ იქვე არ ფლობდი მაგ ინფორმაციას რომ ჩამოვედი აჭრელებული იყო სოციალური ქსელი რაღაც ინფორმაციით რომ აპირებენ დიდი ელექტრონული ფესტივალის ჩატარებას მეცაც ეტყვი აკონკრეტებდნენ რომ აი ყაზანტიბის ორგანიზატორები აპირებენ ზუსტად იგივეს აქ გაკეთებას და შენ ახლა პრო პროფესიონალი ხარ მაგ სფეროში და როგორ წარმოგიდგენია მე ცოტა არისო სკეპტიკურად უდგები თუმცაღა ცუც ვერაფერს ვერ ხედავ მივესალმები ყველანაირ მსგავს ღონისძიებას შენი აზრი მაინტერესებს ამდენად შესაძლებელია კი ბატონო მეც მსმენია მოვიდა ჩემამდე ეგ იდეა რომელიც როგორც აღმოჩნდა ტურიზმის დეპარტამენტიდან მოდის და რა თქმა უნდა რომ მივესალმები რაც უფრო ბევრი კარგი ფესტივალი მოეწყობა საქართველოში და ბევრი კარგი მუსიკა დაიკრება იქნება ეს ჩვენი ქართველების ცნობიერება შეიცვალოს უკეთესობისკენ და პოზიტიურად განვითარდეს ჩვენი მოვლენები მაგრამ ერთი ნო არსებობს უკაცრავად რუსულისთვის რომ ზნეობრივ და იურიდიულ ჩარჩოებში რამდენად ჩაჯდება აი ნუ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ესეთი მსგავსი ფესტივალები ტარდება სადაც არის მსუბუქ ნარკოტიკებზე ლიბერალიზაცია არის რა მომხდარი დეკრიმინალიზაცია მაინც იმიტომ რომ ნუ ქვეყანაში სადაც უბრალო მარიხუანას ბალახის მოწევისთვის ადამიანებს გაუპატიურებაზე მეტ მაღალ საჟერს უჯიან არ ამგონია იმ ქვეყანაში რაღაცა გავსნა სახის ფესტივალმა გაიხაროს კი თუმცა არ ვიცი შეიძლება ეს აღმოჩნდეს დასაწყისი იმ კარგი მოვლენების საიდგენაც დავალთ ალბათ ღმერთმა და კანონმდებლობამ. გაიხსენე აბა მსგავს ფესტივალი. მე ვიცი რომ ოზორაზე იყავი შარშან ზაფხულს და რაღაც მსგავსი მონიზიებებია და რა ხდებოდა ოზორაზე. ოზორა არის ფესტივალი, რომელიც უკვე მრავალი წელია ტარდება ბუდაპეშტში, ბუდაპეშტთან ახლოს მდებარე. მიუხედავად იმისა, რომ უნგრეთი არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ძალიან დიდი კორუფცია. შემორჩენილი საბჭოთა კულტურა, მაინც. კი, აი საბჭოთა გავლენა სადაც იგრძნობა, რაც არ უნდა ჯერ კიდევ აი ამ წნეხისგან განთავისუფლებას ცდილობენ. მაგრამ ეს ფესტივალი არის ცალკე რესპუბლიკა რესპუბლიკაში რა, თავისი კანონებით, თავისი გაზეთით, პრესით. გამოდის და ეს რაღაც მთელი ერთი კვირის განმავლობაში ეს ქვეყანა ცხოვრობს აბსოლუტური პოზიტივით. ანუ არ არსებობს შიგნით ნეგატივი. მხოლოდ და მხოლოდ ერთი დიდი დამუხტული პოზიტივია, რომელშიც შედიხარ და გინდა რომ დარჩე ან ეს ამ ქვეყნის წესები გამოიტანო და გაავრცელო ან რომ იქ მაინც იყო მოზიარე თუ გამოტანა ვერ მოახერხა. ან იქ იყო ბოლომდე შეირგო ეს, რაც იქ ხდება. არავითარი ეშმაგები და სატანის მოციქულები და ბავშვების მკვლები და რაღაც ესეთი რიტუალებს ადგილი არ აქვს, როგორც აქ მავანი რაღაცნაირად გვაწვდიან ამ ინფორმაციებს ესეთი მსგავსი ფესტივალების შესახებ, რომ იქ რაღაცები ხდება, ამორალური არაფერი მხოლოდ პოზიტივი. მხოლოდ მხოლოდ ერთი დიდი პოზიტივი და ერთმანეთს თანადგომა და დადებითი ენერგიების გაზიარება და კარგი მუსიკა. ანაკლიაში ვერა ეგ ამბები? გაჭირდება? საერთოდ პოზიტივი არ არის რთულად მისაღები. მისაღები მდგომარეობა. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ადვილია და რა ვიცი, ამბობენ რომ ქართველებს ოდითგანვე მოსდგამთ ეს პოზიტიური განწყობა სხვა ადამიანების, სხვა ერების, სხვა კულტურის მქონე ადამიანების მიმართ და აი ამ ბოლო დროს სადა გვევართ და არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მაგრამ აი ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ
ფატაშორის ის ეს ელექტრონული მუსიკის სფერო როგორც ვითარდება ამ ქვეყანაში აი ამ განვითარებას რო მინიმუმ ფეხს უწყობდეს სხვა დანარჩენი სფეროების დანარჩენი ნაწილის ან ნებისმიერი განვითარება რა თუნდაც ეკონომიურ თუნდაც რაღაც სხვადასხვა დარგებში გაცილებით წინ ვიქნებოდით ახლა იმიტომ რომ იმ სფეროში მართლა ძალიან დიდი ძვრები არის და რამდენიმე ისეთი მაგარი ფესტივალი ტარდება უკვე და ტრადიციად ქცეულ იქცა უკვე რომ ერთადერთი მხოლოდ მხოლოდ აი რაღაცა გაუკუმართებული მორალური წარმოდგენები უშლიან ხელს დღესდღეობით აი ამ მუსიკის და ამ კულტურის კიდევ უფრო განვითარებას რა. შენი პირველი მოგზაურობა, რომელიც ჩაქრჩა გონებაში. ჩემი პირველი მოგზაურობა იყო ტავაკლარჯეთში. აი ალბათ ახალი გახსნილი იყო საზღვარი თურქეთთან და საერთოდ ნუ ეს ესეთ მიმოსვლა ახალი დაწყებული იყო და სკოლის პერიოდია. სკოლის პერიოდია, მაგრამ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლიდან მოხდა ამის ორგანიზება. რაღაც კონკრეტულად არ მახსოვს სახელი, რაღაც ფონდიც აფინანსებდა და ეს ბავშვები წავიყვანეს ამ ჩვენი ძველი ძირძველი მონასტრების დასათვალიერებლად. და ძალიან შთამბეჭდავი მოგზაურობა, ანუ ჩემი პირველი საზღვრის გადაკვეთა იყო ეს და ნუ შესაბამისად ძალიან შთამბეჭდავი იყო. და მაშინ იყო ეგეთი, ნუ მოვიარეთ ეს არტვინში ჩავედით, მე კიდე მოვიარეთ მონასტრები. და მე წავედით სტამბულში. სტამბულში ძალიან უცნაური შეხვედრა მოგვიწყეს, მაშინ ასლან აბაშიძე იყო აჭარის მთავრობის ლიდერი. და ასლან აბაშიძეს ჰქონდა ვიზიტი იქ თურქეთის მთავრობასთან და რაღაც რო გაიგეს რომ ეს ოფიციალური ბავშვების ვიზიტი იყო თურქეთში და ისეთი დახვედრა მოგვიწყეს. სტამბულში რაღაც სასტუმრო ჰილტონში და ესეთი შთამბეჭდავი იყო პატარა ჩემ სკოლის ასაკის ბავშვისთვის რომელიც პირველად გადაკვეთს საზღვარს რო რაღაც ეს მაქვს სუბუკი კიჩის ელემენტები კი რა თქმა უნდა ეს თავისი პომპეზური შემოსულებით და იქ რაღაც კამერებით და როიალზე შესრულებებით და სურათიც კი მაქვს ზაში გადაღებული სადღაც რა ევროპა პირველი შენი ევროპაში გასვლა და კულტურული შოკი. ჩემი პირველი ევროპაში გასვლა სამწუხაროდ უკვე ცოტა დიდი დასახში მოხდა. პირველად წავედით ანუ მე პირველი ბენდი რომ ყავდა ვიტამინი ამ ბენდით წავედით თბილისის ზაარბურგენის დაძმობილების 30 წლისთავი იყო. და ნუ აი თბილისიდან შეირჩა ორი ჯგუფი და მე ლადო ბურდულის რეკომენდაციით ქართულენოვანი ბენდები იყო შერჩეულ წარმოდგენილი და წავედით აი თბილისის ზაარბურგენის დაძმობილების 30 წლისთავზე დიდი ღონისძიებები ტარდებოდა ზაარბურგენში თბილისის მოედანი არის და ამ თბილისის მოედანზე და მთელ ზაარბურგენში ეს დიდი ფესტივალი ტარდებოდა დიდი ზარზეიმი დაღინიშნებოდა და ჩვენც აი ერთ-ერთ სცენაზე მივიღეთ მონაწილეობა, გამოვედით და ჩემი პირველი შთაბეჭდილება ძალიან ისეთი იყო, თუნდაც მოგზაურობის განხრით და თუნდაც მუსიკალური განვითარების მხრივ, იმიტომ რომ მანამდე აქ ფესტივალებში ვიღებდი მონაწილეობა, სადაც ნუ რა თქმა უნდა რომ ეხა საუნდს არ ექცეოდა დიდი მნიშვნელობა და პირველად რო ჩავედით და შენი კოლეგები ხო აი რო ნახე და იქ ეს ბახ ბარაბანზე არ უნდა გერახუნებინა ერთი რა სამხევარი საათი რო ხმა დაეყენებინა და ეს არ უნდა გავაკეთოთ მეთქი და არაო უბრალოდ ეს ჩაინიშნა რომ აი ეს ესე დავჯიგი და თუ ჩამოუკარით აი მაშინ გავიგონე პირველად რას უკრავდი თორე მანამდე აქ არ მესმოდა მამის მერე უკვე ისე აეწყო რომ ხშირად მიწევდა ამ ფესტივალზე ვიყავით მე წელიწად გამოშვებები ანუ 2005-ში 2007-ში და 2009-ში ვიყავით მე ამ ფესტივალებზე და მე უკვე გავაგრძელეთ და ახლა ისე ევროპა ისე არის რა ამ გადაქცეული რომ წელიწადში ერთი ორჯერ თუ არ მოინახულე აქ და არ დაიმუხტე და ცოტა ხანი არ ჩამოიტანე და არ გეყო
ისე სადი მოხდები ხოლმე, რომ დავკონკრეტდეთ უფრო. კი ბატონო, ბერლინი არის აი ალბათ ელექტრონული მუსიკის მექა. ამ დღევანდელი მონაცემებით და მთელი პილიგრიმები მთელი მსოფლიოდან იგრიბებიან ბერლინში და ჩემი პირველი შეხება მექასთან. იყო 2009 წელს. ზუსტად აი ბოლო ზარბურგენში ბოლო ფესტივალზე რო დაუკარით მე და ჩემი ორი მეგობარი, ორმა მეგობარმა გადავწყვიტეთ, რომ ედა ქალაქისკენ დავძრულიყავით რა, ზარბურგენის უკიდურესი სამხრეთი არის გერმანიის და ავადით ნა ბერლინ. ავადით იქ მეგობრები დაგხვდნენ გერმანულმა მეგობარმა ჩემთან დარჩით, იქ მე გვიან ჩამოვალო, ჩემთან სახლში მიდითო, ჩემი მეგობრები დაგხვდებიან და იქ იცხოვრეთო და მე ჩამოვალო ორ დღეშიო და აი ესეთი კანტარიასთან ერთად გვარიყავი დროში ნაფრიალების ამბავში. კანტარიასთან ერთად. მაგრამ მანდაც რომ მე კან მეგრელები მანდაც არც უბაგისობა. არ ვიცი, ალბათ ეგ ბერიას დამსახურება უფრო იქნებოდა, რომ ეგ რაღაც დუბლი რო გადაიღეს, რომ აი მოდი დროშა მეგრელმა და რუსმა აღმართოსო და ეხლა რაც შეეხება გამოუვალ მდგომარეობას, რომელიც შექმნილია ქვეყანაში ელექტრონულ მუსიკაში და რაც თავარია ჯგუფის სახელი, რომელმაც ასეთი პოპულარობა მოგიტანა, მოდი დავარქვათ ყველაფერს თავის სახელი. ვიტამინიც იყო, მაგრამ მაინც ხალხმა ამით შეგიყვარა ასე. კი, მაინც ტელევიზორი აკეთებს ყველაფერს. ძველი კეთილი კოლოფი. კი. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. და ამით ამ ეს ჯგუფი პირველ რიგში ამას ამტკიცებს მაგას, იმიტომ რომ დასაწყისიდანვე გამოუვალი მდგომარეობა სულ გამოუვალ მდგომარეობის შემთხვევაში აკეთებდა ამ ტრეკებს და აი ეს თამაშით უკვე 20 ტრეკამდე ავედით და მალე კონცერტი გვექნება. ძალიან გაგვეწელა ეს ამბავი, ვიცი რომ მოთმინებით ველოდება. ველოდება სრულიად საქართველოს მოსახლეობა. აი ალბათ ცოტა ხანიც უნდა დაგველოდონ და გვექნება, ანუ ეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ ვალოდინებთ ამდენი ხანი, რომ ხარისხი მინდა რომ შესაბამისი. კი ბატონო. და ძალიან მალე გვექნება გამოუვალი მდგომარეობის კონცერტი, რომლითაც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისე ამოვნებენ და მერე უკვე ძალიან ბევრჯერ ისე ამოვნებენ სხვადასხვა ვენიუებზე. ყოველთვის არსებობს გამოსავალი, ორი გამოსავალი, თუ შეგჭამეს მაშინაც კი და მოდი ეს შევახსენოთ მაყურებელს ჩვენ თავს და დავემშვიდობოთ კეთილი სურვილებით. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.